ზია კვარაცხელია. შვილის წერილი ემიგრანტ დედას. Ვერ დაფარული ემოციები, გაცივებული გულის ბრაგუნი, ფურცელი თეთრი მელნით ნასველი დამაჩი სტროფთა უცხო ხმაური. Ჩაკლული გრძნობა არ დამარხული, მღრღნელი სტროფები, დედის ცრემლები, გზაგავლილი და გზაგაულელი. Თხოვნა შვილისგან არის ურყევი და დედის გული არის უცვლელი. დედი, ჩამოდი, მხოლოდ ჩამოდი. Არ გვინდა ფული, ძვირფას ნიმთები, შენს ჩახუტებას რაღამ აჯობოს. ჩამოდი დედა, გთხოვ გეუბნები აღარ დამღალო. წერილს გწერ შვილი, ის მირჩევნია ვიყო ღარიბი. დედის სითბოა ჩემში მთავარი, მას ვეღარ შეცვლის ევრო, დოლარი. 2022 წელი.